დახოცილი და დასახიჩრებული შინაური ცხოველები და ფრინველები ოცნების ქალაქში ღამით ძაღლებს და ქათმებს უცნობი პირიქლავს. Полиция კი ფაქტებზე ადგილობრივ თამტკიცებით არ რეაგირებს. Кадრები მართლაც შემზარავია. Როგორ აფასებენ ფაქტს ცხოველთა დამცველ ორგანიზაციებში და როდის დაიწყებს შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიებას? Უფრო მეტ დეტალს სიუჟეტიდან გაიგებთ. Каварекареби გამოვედი გარეთ, დავინახე რომ კატა ეგდო ჩემს სახლის წინ, ხერხემ ზურგის მხარეს ქონდა გამოგლეჯილი და ნაწლავები, მთელი ნაწლავები ქონდა ზემოთ ამოსული. Ხო და მე მოვიტანე ჩემი სახლიდან, გამოვიტანე ინვენტარები და ჩემი სახლის წინ მინდორში დავკრძალე, რადგან ძალიან ცუდი სუნი ქონდა და ამავდროულად ბუზები ესეოდნენ თან ზემოდან. Თეკლა გაბაიძე ახლა ცხოველებისადმი სასტიკი მოპყრობის ფაქტებზე გვიყვება, ამბობს რომ ფრიდონ ხალვაშის მეცხრე ჩიხში შესაძლო ვანდალიზმი უკვე ერთი კვირაა რაც გრძელდება. Ოცნების ქალაქში მცხოვრებლები დასახიჩრებულ ცხოველებს დილით პოულობენ. Დახოცილი ცხოველების გამო ტერიტორიაზე გაუსაძლის სისუნია. Ძალიან ცუდი სუნია, საშინელი სუნი. Ბავშვების გვეშინია რომ არაფერი დაემართოთ. Რამე ვირუსი არ იყოს ჯერ, არ ვიცით რისი ბრალია. ვირუსები არ დაემართონ ბავშვებს. Გარეთ, ჭიშკრის გარეთ ბავშვს ვერ ვუშვებ. Იმის გამო რომ ბავშვს არაფერი დაემართოს. Ხან ეზოში ქათამია გაცვეთილი, ხან ლეკვი, ხან კატა და ხან რაღაცა. Ძალიან გავსასწრებს მდგომარეობაში ვართ. Რა ვიცი, ყველანაირად სუნი დგება. Სუ ყველანაირად ძალიან ცუდია რა, რასაც ქვია რომ ვერ გაიული რა, ქვენაც ხედავთ რომ რა დღეში იყო აქ ავრობა. აქ მცხოვრებლები ვარაუდობენ რომ ცხოველებს სასტიკად ადამიანები ეპყრობიან, რადგან დასახლებაში ღამით უცნობი პირი გადაადგილდება. ესმით ძაღლების წამების ხმაც. ფაქტის შესახებ 112-შიც დარეკეს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, საგამოძიებო ორგანო პრობლემით ამ დრომდე არ დაინტერესებულა. Სხვა რამე გარომ გამორიცხულია, იმიტომ მე დილის საათებში 4 საათი დაგიხსენით ძაღან, ფეხზე რომ ავდექი ვერ მოვასწარი რომ უცებ რომ ან ფარდა გამეწია. Ხოროფ, ესე იგი ფეხჩქარათ ადამიანი რომ მირბის ან მოსაკურდათ არამე ისეთი გადახტომით და უკვე ჩაქრა ხმა ქათმის აღარ იყო. დილას როცა ავდექი 6 თუ 7 იქნებოდა საათი, ნახე რომ ჩემი სახლის წინ ჩვეულებრივად ერთად მოყრილი ეს სამი დედალი გდია. ყოველ დღე არის ერთი და იგივე, ხან კატა ხვდება კდარი, ხან ძაღლი. არ არსებობს ჭირი რო იყოს, მე რას ვფიქრობ, ჭირი რო იყოს, ხომ ძაღლი ისე გაზ მოკვდება რა, კდარი დაგხვდება. Არა თავი წაწყვეტილი აქვს, არა მენჯი მოწყვეტილი აქვს. ამას აკეთებს ვიღაცა სადისტი. მე ამას ვფიქრობ და მე მეშინია რომ ხვალეს ზეგე რა, ბაღანას მიადგეს. Ამ დრომდე არ მოხდა რა, არანაირი რეაგირება არც პოლიციის მხრიდან, არც გარემოს დაცვის სამსახურის მხრიდან და არც ვეტერინარული სამსახურის მხრიდან. ორგანიზაციაში, სადაც ცხოველთა უფლებებს იცავენ, განმარტეს, რომ ადამიანი, რომელიც ძაღლებს და ქათმებს მსგავსი სისასტიკით უსწორდება, საზოგადოებისთვისაც საშიშია. მათი შეფასებით, დამნაშავის იდენტიფიცირების შემთხვევაში იგი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 249 მუხლის შესაბამისად უნდა დაისაჯოს. Მე რაც ვნახე კადრები, ეს არის სისასტიკე და სისასტიკეს და შორის სისასტიკეა, ვინაიდან ვიღაც მოქალაქე ეტყობა ღამით სიბნელეში ხოცავს ცხოველებს. მოქალაქე იჟება სისასტიკით ამქმედებაში, 2 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა 249 მუხლის თანახმად და ჯარიმა არის კიდე 3000 ლარამდე. სამართალდამცავების მხრიდან არასათანადო რეაგირების შემთხვევებზე კიდევ ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში საუბრობენ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფაქტ ცხოველთა დაცვის ასოციაციაში დამამძიმებელ გარემოებად აფასებენ და აცხადებენ რომ კანონმდებლობაა დასახვეწი. Მთავარი გამოძიება მოხდეს, დადგინდეს, ვინც არის და მოხდეს პრევენცია მომავალში რომ აღარ გამეორდეს ანალოგიური ფაქტი. არ რეაგირებენ ეფექტურად და არასწორად რეაგირებენ, უნდა მოგახსენოთ, იმიტომ რომ მათ შორის ესე იგი საგამოძიებო ფაზით გარსებული პრობლემებიც არის, იმიტომ რომ იქ არ არის უბრალოდ დაწერილი თუ რა იქნება ცხოველების საქმეო, თუმცა ეს უკვე აშკარად ცხადი არის, რომ დასახიჩრება ან სიკვდილი თუ გამოიწვია, ანუ ეს უკვე არსებული კანონმდებლობა არის იმდენად შესაბამისი, რომ უკვე შესაძლებელია რეაგირება მოყვეს. ცხოველებისადმი არა ადამიანური მოპყრობის ფაქტებზე ბათუმის მერიაში ინფორმაციას არ ფლობენ, სადაც განმარტეს, რომ მომხდარის შესწავლა სხვალიდან დაიწყებენ. ჩვენ ხვალვე მყისვე მოვახდნათ რეაგირებას და გავალთ ადგილზე შევისწავლეთ იქ არსებულ სიტუაციას და შესაბამისად ვიმოქმედეთ. მას შემდეგ, რაც მაცნე აღნიშნული თემით დაინტერესდა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტის მოკვლევა დაიწყო. დღის ბოლოს პრეს-ცენტრში გვითხრეს, რომ ძალოვანი უწყების წარმომადგენლები ოცნების ქალაქში მივიდნენ და ადგილობრივებისგან მომხდარის დეტალები მოისმინეს.